ისრაელის სახლმა დონორებთან ერთად საქართველოსთან თანამშრომლობისათვის ისრაელის სამედიცინო გიგანტის მსოფლიოში წამყვანი კლინიკის სიხილოვის პროფესორი, კორონავირუსის სამკურნალო პრეპარატის შემქმნელი პროფესორი არბენ ნადირი ჩამოიყვანა. სტუმარი გუშინ ჯანდაცვის სამინისტროში შეხვედრაზეც იმყოფებოდა, სადაც როგორც ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას, მხარეებმა ამ სფეროში 2021 წლის თანამშრომლობის საკითხებზე, საომავლო გეგმებზე და COVID-19-ის საწინააღმდეგო სამკურნალო პრეპარატთან დაკავშირებით ისაუბრეს. რა პერსპექტივა აქვს საქართველოს ამ მიმართულებით თანამშრომლობისა? იციქ მოშე, ისრაელის სახლის ხელმძღვანელი გვერდება საქმიანი დილას ეთერში. მოგესალმებით, მადლობა დილიდან იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა, ბატონო იციქ. Shalom, ჯანმრთელობა და ბედნიერება გქონოდეთ. მიხარია რომ ხართ საქმიან დილაში. ბატონო იციქ, ცოტა მეტი რომ ვიცოდეთ სტუმრების შესახებ, რომლებიც გახდნენ გუშინ სამინისტროში, რას წარმოადგენენ სურასკის სამედიცინო ცენტრის შესახებ მინდა ვიცოდე ასევე ცოტა მეტი, რომელსაც ისრაელის სახლი საქართველოში დაუკავშირდა და რეალურად მათი მიღწევების შესახებ ბოლო პერიოდში. გისმენთ? პირველ რიგში დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მინდა ხაზი გაუსვა მინდა პოტენციალს და მოვლენას. რომ საქართველოს კავშირი ისრაელში წამყვან მედიკალ ცენტრთან, იხილოვთან, ეს არის ის ნიშნული, რაც შეიძლება იყოს ყველა სფეროში, რაც შეიძლება საქართველოს მიაღწიოს ისრაელთან ყველა მიმართულებით. ესე იგი, სტუმრები ჩამოვიდნენ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მოწვევით საქართველოში და ჩვენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც სხვა პერიოდში გავაკეთეთ ინიციატივა, ვინაიდან ჩვენ ვიცით ორივე მხარის პოტენციალი, საჭიროება და ამიტომ ვაქტიურობთ თითქმის ყველა სფეროში 30 წლის განმავლობაში. ალბათ თქვენ იცით, რომ არასამთავრობოს მარტო უფლება კი არ არის, არის ვალდებულება, ვინაიდან ჩვენ ამ რეგიონში მუშაობთ. ესე იგი, იხილობის ცენტრი არის ისრაელში წამყვანი და ბოლო პერიოდში შექმნეს ეს პრეპარატი, რომელმაც გაიარა უკვე 2 ეტაპი ტესტირების და დღეს ალბათ თქვენ იცით, რომ უკვე ცეცხლი შეწყდა, მაგრამ 2 დღის წინ ისრაელში იყო ცეცხლი ტერორისტების რო ომი მიმდინარეობდა ფაქტიურად. ომი მიმდინარეობდა. და ამ პერიოდში წარმოიდგინე, როცა ტელ-ავივზე იყო საშიშროება, რომ რაკეტების სროლა ტერორისტების მიერ ჩამოდის ისრაელში წამყვანი პროფესორი საქართველოში, რომ საქართველოსაც დაიწყოს თანამშრომლობა. მე ამ მოვლენაზე ვლაპარაკობ და პოტენციალზე. მოვლენის მასშტაბი და პოტენციალი, ბატონო იცით, რო არის ესეთი დიდი და თქვენ რომ უზრუნველყავით და ცხადია ჯანდაცვის სამინისტროს მოწვევით რომ იმყოფებოდნენ ეს, ამიტომაც საუბრობ, თუ შეიძლება თქვენ ახსენეთ რა პრეპარატზეა საუბარი და მის პერსპექტიულობაზე, რომელიც საბოლოოდ ის დეტალებს გადის უკვე ისრაელში. ესე იგი, ალბათ თქვენ იცით, რომ ისრაელში COVID-ის სფეროში ისრაელი ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა არის, მაგრამ ამასთან პარალელურად იხილოვმა შექმნა ის პრეპარატი, რომელმაც 2 ეტაპი უკვე გაიარა წარმატებით. ლაპარაკი არის მესამე ფაზაზე, სადაც უკვე საბერძნეთი ჩაერთო ამ ტესტირებაში და კიდევ მინდა გითხრათ, რომ ათასობით წინადადება არის შემოსული იხილოვში, რომ თანამშრომლობა უნდათ, მაგრამ ჩვენი გზით ლობირება გავაკეთეთ, რომ საქართველოში ჩამოსულიყვნენ. საქართველო უნდა ჩაერთოს ამ მესამე ეტაპზე და ამის შემდეგ როგორც ილაპარაკა მინისტრმა, ლაპარაკი არის, რომ საქართველოს გარანტირებულად მიიღოს წარმატების შემთხვევაში ეს პრეპარატები და უფრო მეტიც მინისტრმა ილაპარაკა და შეათანხმა, რომ თუ საჭიროება იქნება, საქართველოს იქნება მზად, რომ ამის წარმოება გაკეთდეს საქართველოში. შეხვედრა იყო ძალიან მაღალ დონეზე, ეს და ამით თითქმის პირველი ეტაპი ინიციატივის სრულდება და მე მჯერა, რომ ჩვენ მხარს დაუჭერთ ხვალიდან კავშირებს საქართველოს და იხილოვს შორის. ბატონო იციქ, არის თორე შესაძლებელი და განხილვაში მათ შორის მესამე ეტაპის, ანუ ის მთავარი საგამოცდო ეტაპის საქართველოში გავლაც ამ პრეპარატისათვის? კი, ზუსტად ამაზე იყო საუბარი, როდესაც ინფექციის ცენტრის უფროსი თენგიზ ცერცვაძე და პროფესორ ნადირმა შეათანხმეს, რომ მესამე ეტაპის ტესტირება მოხდება საქართველოში. და ეს არის უდიდესი მიღწევა, ვინაიდან თქვენ ალბათ წარმოგიდგენიათ, რომ ამ პერიოდში, როდესაც ვირუსი არის მსოფლიოში, არ დარჩა ქვეყანა, რომელსაც ამ პრეპარატის ტესტირება არ უნდა და ამ პრეპარატთან რაიმე კავშირი და საქართველოსთან პირველადი შეთანხმება უკვე არსებობს, ამას შეიძლება, რა თქმა უნდა, განვითარება ოფიციალური მხარის მიერ და მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ისევ ისრაელის წარმატება როდესაც ფაიზერი შემოვიდა ისრაელში, ეს იყო ვინაიდან ნეთანიაუმ დროულად მიმართა
Pfizer-ის კომპანიას და 30 როლატა არ დააწინა არც. მე მგონი ამ შემთხვევაში საქართველოს Pfizer-ის გენერალური დირექტორი და მინდა გითხრათ ხარ არ მართვის რა მოხდება ხო არ მართვის რა მოხდება ხვალ როგორი ვირუსები იქნება როგორ განვითარდება აქ ლაპარაკია უფრო ფართო მასშტაბიან ურთიერთობაზე რომელიც შედგა საქართველოს და ისრაელის შორის და ამ შემთხვევაში საქართველოს ჩართვა და ამ ეტაპზე მე მგონი ეს იყო დროული და შეიძლება ითქვას რომ ეს არის ერთ-ერთი შემთხვევა როდესაც მე ვარ კმაყოფილი ამ კავშირების ამ ეტაპზე თურამეა საქართველოს დააფიქსირა რომ იქნება პირველი თურამეა და მოგაყალდათ ხალხი ბოლო ისაკის ძევარ ისაკაძე ვარ და მეც გამithვალისწინეთ აი მესამე ფაზაში გამოცდის რიგში და თუ რაღაცა არის მეძავი იმას ვიზავ ჩემზეც გამოცადონ ეს შესაძლო პრეპარატი თუ რაღაცა არის მზადავარ. მოკლედ როდისთვის შეიძლება უკვე ამ ეტაპზე გადასვლა თუ იყო ამაზე საუბარი, ანუ რა დრო დაჭირდება მოსამზადებელი სამუშაოების შემდეგ უკვე თქვათ მესამე ეტაპზე გადასვლას ერთის მხრივ პრეპარატის გამოცდისა, მეორეს მხრივ თუ წარმოებაზე ვსაუბრობთ, რა სჭირდება ამ ყველაფერს და რა სახელი აქვს ამ პრეპარატს, ბატონო იციკ? მე თქვა ისეთ სფეროს შეხვედი რაც მე არა ვარ ამ სფეროს სპეციალისტი მე ძირითადად ვაკეთებ ამ კავშირებს ბატონმა გიორგი მიცის კარგად თქვა მხარეებმა მოილაპარაკეს უკვე რომ რა ეტაპზე და როგორ გააკეთებენ პროფესიონალური მხარე არის რომელსაც ჩვენ ნაკლებად ვართ ჩართული მაგრამ მე ყველაფერს გავაკეთებ რომ ჩვენი მხრიდან მხარი დაუჭიროთ ინტენსიურ კავშირს დღეიდან და მე მჯერ რომ მხარეები მოილაპარაკებენ მაგრამ განწყობა მზაობა ეს უკვე არის ეს დიდი რამ არის დამიჯერეთ რომ თუნდაც საფრანგეთი ინდოეთი ბრაზილია და სოფლიოში წამყვანი ქვეყნები რიგში არიან და მათ მეილებს ჯერ პასუხი არ არის გაცემული საქართველოში ჩამოსვლა ომის პერიოდში ამას ეს უკვე ბევრი რამის ნიშანი არის და ესე ბატონო თქვენ იცით რომ ჩვენ ამ ეტაპზე ვართ უფრო აქტიურები, იგივე აქტიურები ვიყავით, როდესაც ლაპარაკი იყო თავისუფალ ვაჭრობის კონტრაქტზე. ჩვენ ჩამოვიყვანეთ მინისტრი, გავაკეთეთ ეს კავშირი, ამის შემდეგ ოფიციალური პირები, მთავრობები ერთმანეთთან აგრძელებენ ამ კავშირს და ჩვენ გავდივართ გვერდზე. თუ საჭიროა, ამის შემდეგ ჩვენ ვერთვებით და ამ ეტაპზე მედიცინის სფეროში მოხდა ის, რაც არის ოპტიმალური და მე კიდევ ვამბობ, რომ არის სფეროები სოფლის მეურნეობა, მედიცინა, ჰაი-ტექი, სადაც საქართველოს ისრაელიდან ინვესტიცია საერთოდ არ ჭირდება, საქართველოს ჭირდება მენეჯმენტი, გამოცდილება, ცოდნა. და მე მჯერა რომ ეს იქნება პირველი მაგალითი, სადაც წარმატება მოხდება და ჩვენ ამითი გავაგრძელებ ჩვენი საუბრის ბოლოს ბატონო იცი სატელევიზიო ქრონომეტრაჟი მეტის საშუალებას არ გვაძლევს, სანამ შემდეგ კვირაში შევეცდები რომ Forbes-ში გადავიკვეთეთ უფრო ხანგრძლივი ინტერვიუსთვის მე და თქვენ რა პროექტებზე მუშაობს კიდევ ისრაელის სახლი და რა განიხილება, ასე ვთქვათ, თქვენს ყოველდღიურობაში ძირითადი მიმართულებები მაინტერესებს, როგორც ახლა ჩამოთვალეთ ბატონო იციკ და დანარჩენზე უფრო დეტალურად სხვა დროს ჩავშალოთ. ზეგაბათ ყველიცით რომ ჩვენ წარმოვადგეთ ორ არასამთავრობო ორგანიზაციას, ერთი არის ისრაელის სახლი და მეორე არის საქართველოს ისრაელის ბიზნეს პალატა. ჩვენ ვემზადებით პოსტ-კორონა პერიოდში დიდ ბიზნეს ფორუმისთვის. ჩვენ გვჯერა რომ ისრაელის საქართველოს ურთიერთობებში ძალიან დიდი პოტენციალი არის, რომელსაც სჭირდება პირველ ეტაპზე არსებული პრობლემების მოგვარება, რაც იქნება გარანტია რომ დამატებით ინვესტიციები შემოვა საქართველოში. ამის გარდა ჩვენ ვემზადებით რომ ტურისტული ობიექტი გაიხსნას წალკაში, ეს იქნება ახალი სიტყვა საქართველოსი ტურიზმის სფეროში და ეს არის ძირითადად ბიზნეს საკითხებში ჩვენ ვემზადებით, ამასთან ჩვენ არ წყვიტავთ კავშირს და ზეწოლას და ინიციატივებს რომ საქართველოში საბოლოოდ გამოიყოს კვოტა რაც შეეხება თანამშრომლობას ისრაელში, მუშაობას ისრაელში, ვინაიდან ჩვენ გვჯერა რომ საქართველოსთან ადამიანი რომელიც მიდის ისრაელში, მან არ უნდა გადაეხადოს $10,000. ის უნდა წავიდეს ღირსეულად, იმუშაოს ისრაელში რამოდენიმე წელი და დაბრუნდეს საქართველოში ყველანაირი გადასახადის გარეშე. ამიტომ არსებობს ის საკითხები, რაც ჩვენ გვჯერა რომ შესრულებადია, არის პოტენციალი და ჩვენ ამაზე მუშაობთ. მადლობა დიდი, იციკ მოშეს ჩვენ საქმიანი მაყურებელი სულ მალე დეტალებში იხილავს ბატონ იციკის დროიდან გამომდინარე მასთან დეტალურ საუბარს Forbes Talks-ის ფარგლებში. მადლობა ისრაელის სახლის ხელმძღვანელოს ჩართვისთვის და გუშინდელის შეხვედრის დეტალური პრეზენტირებისთვის.